აგზელებ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და გადაცემის ბოლოს გვესტუმრად თეატრალურის კვარტეტი მხოლოდ და მხოლოდ ორი წევრი კვარტეტიდან. მოგესალმებით. მოგესალმებით. ოცოდა ირაკლის. გამარჯობათ. გამარჯობათ. საქართველოს. აუ ვერ ხედავთ. არა, უშ ჩვენ ხედავთ სამაგეროს. რა გინდა რო ხარ? როგორ ხარ? როგორ ხარ? ოპტიმიストურად თაკო როგორ წავალთვის ესე იგი სიმღერებს ვაკეთებ. აუ მე ძალიან მეწყინა რომ მარტო ორი წევრი მოხვედით. რატო 4 წევრი მოხვედით? რატო დუეტი გავაკეთეთ? დუეტი ჯორჯია ორი. არა, მე მეტყვი, ესე იგი დოლარმა რო აიწია, მაგიტო ორი წევრი ნერვიულობს და ჩვენ მოვიტანეთ ისეთი სიმღერა, რომ იმ ხალხს ვისაც ცოტა ჯავრი აქვს დარდი აქვს იმის რომ აი იმის რომ ვალიუტა ექსიმღერა ესე იგი ხო? კი, ანუ დეპრესიიდან გამოგათრევს. დეპრესიიდან გამოგათრევს ეგრევე ხუთი წუთით მაინც. აუ, როგორ მაინტერესებს როგორ ვალიუტა? ერთად ხალისობთ და ასე შემდეგ. ჩვენს გვაინტერესებს არ მოგვისმენთ და ჩავწერეთ მარტო. და რომელ სტუდიაში ჩაიწერეს ახალი სიმღერა? ეს ჩაიწერა სტუდია ანდღოში, სხვათა შორის და თემო ხვიბლიანი იყო ის ადამიანი, ვინც ძალიან საინტერესო და ხარისხიანად გაუგეთა ეს სიმღერა. სიმღერა არანჟის ავტორი კი არის ზაზა ხუბუკელაშვილი, ძალიან მაგრად გააკეთა და მოკლედ სიმღერა გახლავს ჩვენი მოძმეერის, ანუ სომხური სიმღერა არის, რომელიც გადმოვაქართულეთ, ასე ვთქვათ, მოგვეწონა ძალიან რაღაცა მელოდია, ცოტა ქართულსაც გავდა რაღაც. და ვინმღერის, ანუ ამ სიმღერას გახსოვს? არმენ ჰამანესიანი. არმენ ჰამანესიანი, ანუ ჭაბუკი, არმენ ჭაბუკი, რომელიც რა ვიცი, ძალიან კარგი გაწუხა. ბევრი მღერის, ანუ ეს ძალიან ისეთი სახალისო სიმღერაა, მაგრამ და რატომ გას ვიფიქრეთ რომ ეს სიმღერა რომ გადმოგვეკართულებინა და ჩაგვეწერა, ანუ ძალიან დიდ ასე გამოხმაურებას გამოიწვია. ანუ ეს ავტორო უფლებები დაცულია სიმღერასთან და არმენს არ დაურეგია ჯერჯერობით. ჯერას დარეკავდა თუ არ განაგებდა. იცი რა, ამ სიმღერას რომ მოისმენ, მე მგონი ჩვენ უნდა შევიტანოთ ავტორო უფლებებზე ის რომ ანუ ეს სიმღერა იმდენად ქართულს გავს. იცი რა, ის აბაუტ კი გავს, მაგრამ ხშირად ხდება ხოლმე ისე რომ აი იმღერებს სიმღერას და შემდეგ რაღაც გარკვეული პრობლემები იქნება და სწორედ მაგიტომაც ვიკითხე. კი, კი, არ ვიცი, შეიძლება არ ამგონია რომ რაღაც ესეთი პრობლემა მოყვეს, მაგრამ ნება მთლად არ წაიქცე. სერიოზულ იაღლის გადარჩა ესე იგი. ესე იგი სტუდია ანდღოში ჩაიწერა, ხუბუკელაშვილს ეკუთვნის არანჟირება, ტექსტის ავტორი ვინ არის? ტექსტის ავტორი ნანა ცინცაძე. ნანა, უახლოესი და მოკლედ ეძღვნება ვის? ყველა მოწყენილ ადამიანს პირველ რიგში რომ ვალუტის კურს. ვალუტის კურს ესე ეგონა ვინც დაგვაზარალა. იმედი გვაქვს რომ გაჟღერდება ეს სიმღერა იმ დღიდან, ესე იგი დაიწევს დოლარი 35-ზე მაინც და არი ლარს დაემსგავსება. ეს სიმღერა გაჟღერდება თუ არა და ესე იგი გავალ თუ არა ჩვენი შენობიდან, ანუ არ დაიდარდოდან სტუდიიდან დოლარი დაიწევს. მე დაიწევს და ლარი აიწევს. ანუ რაღაცა დავიმსგავსებით ადამიანს.